Tbilisi-ის და ყოფი ჰოლანდიის პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე შეხვედრებს მართავს დემბრუკი უმცირესობის ერთ-ერთ ლიდერს დავით დარჩიაშვილს, ასევე ქვეყნის თავდაცვის მინისტრსა და პარლამენტის სხვადასხვა კომიტეტების თავმჯდომარეებს შეხვდა. ოფიციალური ვიზიტის პირველი დღე ჰოლანდიის პარლამენტის წევრმა ქვეყნის საგარეო უწყებაში დაასრულა, სადაც მაია ფანჯიკიძე შეხვდა. საუბარი ორი ქვეყნის ურთიერთობებს და საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას შეეხო. მხარეებმა ქვეყანაში მიმდინარე პროცესები თავდაცვისა და უშრომების სფეროში არსებული საკითხები განიხილეს. Ჰოლანდია მოგეხსენებათ არის ინვესტიციების მხრივ, პირდაპირ ინვესტიციების მხრივ ნომერი პირველი ქვეყანა საქართველოსთვის და გამოითქვა იმედი, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში, რომელსაც განზრახული აქვს საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება, ეს ინვესტიციები კიდევ უფრო გაიზრდება.